მოგესალმებით, მეგობრებო, ყველა ჩემ გამომწერს მივესალმები, სტუმრებო, გამოიწერეთ არხი, არ ინანებთ. მე გახლავართ ნინია, რომელიც შემოვიდა ასეთი თემით, სასიყვარულო. გოგოებო, თქვენთვის არის, რომ მამაკაცმა კონკრეტულად დაგირეკოთ და პლუს ამას გთხოვოთ შეხვედრა, რომ მოვიდეს და შეგხვდეთ. აი თვითონ რომ მოინდომოს. ნუ აქ რასაც ხედავთ, აქ ხედავთ ხომ? ბალახები, სასიყვარულო შაქარი, ეს სულ ყველაფერი დატვირთულია, აბსოლუტურად ეს სანთელიც, როგორც მე მახასიათებს, იმიტოა ჩემი რიტუალები ძლიერი, იცით უკვე. ძველმა გამომწერებმა და ახლებმაც. და ეს შემოვა ბოლოს, ვინც ესე იგი ჯადოებით, თავიანთი გაციებებით, აი ესეთი პროგრამები, ვინც ჩაგიდოთ ურთიერთობაში, რომ დაგაშორათ და რომ მამაკაცი თუნდაც წაიყვანო. ნუ ეხა ეს მე ვლაპარაკობ ნაკლებ წელიწადზე, მაქსიმუმ წელიწადი რა. დანარჩენი სულ ვამბობ ხოლმე ახალო გამომწერებო, რო იცოდეთ, რომ დანარჩენი არ იმოქმედებს, სასწაული უნდა მოხდეს მართლა, რომ იმოქმედოს, რა ვიცი, თუ გინდა სცადეთ. მაგრამ მე გეუბნებით ვადებს. ხო, მოკლედ, აქ ხედავთ, რომ ეს არის თქვენი კვანძები, ხედავთ ხო, რაც გიშლით ხელს, აი მამაკაციც აქეთ არის კვანძებით. ეს არის შავი წითელი მწვანე, რომ გაიწმინდოს ურთიერთობა და ეს რაც აქ ნეგატივი დაიწובה თქვენს შორის, კვანძები გაიხსნება. აქ სამ ჩაკრაზე მაქვს მამაკაცზე მე გაკეთებული ლურსმებივით მაქვს ჩარჭობილი. ნუ მცენარის ფესვები, რა თქმა უნდა, რომ გონს მოვიდეს, რომ გაეხსნას, აი ესეთივე კვანძია, ცოტა არ ჩანს, ეხა ვეღარ მოვატრიალებ, მიხვდით, ხო? მერე ახლოდან კიდე განახებთ, ხო? ეს დატვირთულია და დალოცვილია, წაკითხულია ყველაფერი, რაც საჭიროა, რომ ეს ენერგიები, რაც აქ თქვენ შორის დაიწובה, ხო, ცუდი, აქ თან შავი გაწმინდავს, აბრატკას გააკეთებს მეტოქეზე და მწვანე, ანუ ჯანმრთელობაზე, ფინანსებზე გადავა, კიდე ჯანმრთელობა, კიდე სიყვარული და კიდე ალივით რომ უნდოდეთ, ცეცხლივით რომ უნდოდეთ, მიხვდით ხო? აი ესეთი თემა გვექნება. თქვენს წინ ეხა გავააქტიურებ აი ამ წითელ სანთელს. მოწვეული მყავს მაღალი ძალები, ანგელოზები და არხანგელები და არხანგელ მიხაელი. ვთხოვ, რომ გააკეთოს დაახმარება, გაგვიკეთოს. ოპა, უკვე ისვრის, ნახეთ, როგორ ისვრის. ნუ ეს ეხლა მე ჩემ ძველ გამომწერებს არ გიკვირთ, ხო? შეიძლება არა ინთოს ადვილად, იმიტომ რომ როცა პროგრამული სანთლებია, ხო, ბალახებით, ზეთებით, ეთერზეთებით, ასე შემდეგ, ნუ გეშინიათ, მე მივეხმარები, არ შეგეშინდეთ. ფანჯარა ღია მაქვს, იმიტომ ფანჯარა არა, ცოტა გადმოვწიე, რომ აქ უნდა იყოს პარალელურად გავიდეს ნეგატივი. გავიდეს ნეგატივი, ნელ-ნელა მივეხმარები იმ სანთელს, თუ ჩაქვრა საშიში არაფერი არ არის. და დაფნის ფოთლები ოთხივე კუთხივთ, რომ თქვენთან, თან ეს ტელეფონს გავს, ხო? მობილურ ტელეფონებს, რომ დაგირეკოთ, მიხვდით ხო თემა? კაცი, ქალი, ხო? მიხვდით, ეს თქვენი სიყვარული, მე უკვე აქ თავბრუ დამეხვა, ისეთი, აი შემოვიდნენ მაღალი ძალები. დიდი მადლობა, დიდი მადლობა და ჩემს დამხმარეებს ვთხოვ, რომ მომცეთ ძალა, რომ მე ეს ძალა კიდე და კიდე ჩავდო და გავაძლიერო, რომ ჩემს გოგონებს, ჩემს ადეკვატურ გოგოებს, გამომწერებს დავეხმარო, რომ წაყვანილი ჯადოებით მამაკაცი მოვაბრუნოთ. მადლობა. ხო, ეხა მე გავააქტიურებ თქვენი სახელი გოგონებო.. ეხა გავააქტიურებ მამაკაცი. სახელი ისვრის. ნახეთ, ისვრის. დღეს რაც არა ვიღე ხელში, ყველაფერი ისვრის. ჩადევით, ცოტა არ ჩანს მამაკაცი, მე ვეღარ კამერა ვეღარ ანაირად სამჯერ გადმომიყირავდა, მაგრამ აი ესეთივე თემაა რა, რო იცოდეთ. და ვააქტიურებ ერთი წუთი. აი აქ რაც დაიწვება, ჩაქვრა ნახეთ. უკვე მიმდინარეობს. როგორ ისვრის, ნახეთ თვითონ ასანთი მაღალი ძალების დახმარებით, ანგელოზების დახმარებით, სერაფიმების და ხერუვიმების დახმარებით, ჰარმონია და სიყვარული რომ შემოიტანოს თქვენს ურთიერთობაში, რაც გქონდათ, გესმით? რაც გქონდათ და რაც ჩაგიხშეს, რაც დაგილუქეს, აი ის რომ ხედავთ, აი ნამდვილად დალუქულია, იმიტომ რომ შავი არ ინთება, ძალიან ძნელად ინთება, აი წავიდა. ერთი წუთი. უკვე დაიწყო. ნახეთ რა საყვარლობაა, ძალიან მომეწონა, ნახეთ, უკვე დაიწყო. ეს ივსებით ეხა თქვენ, რაც აქ, ესე იგი, იმას იზავს, რაც ნეგატივი წამოვა, გადავა აგიხსენით სად, რა ენერგიებში, იმიტომ რომ ენერგიას კი წმენდავ, მაგრამ სადღაცას ხო უნდა გადაიტანო, მეხვდით? აქ ყველაფერი წაკითხულია, ლოცვები, ასე შემდეგ, მაგრამ აქ მე ეხლა წავიკითხავ კიდე და ცოტა ჩუმად და ყურადღებით იყავით სახელს რო ვახსენებ, ხო? ჩემი სანთლიანი, ნახეთ, სულ ამძვრა ყველაფერი, ნუ რა ვქნა ეხლა, ეს ჩემი სამუშაოა და არა უშავს. დავიწყებ. კაცის სახელი? თქვენი სახელი გოგოებო? თან სანთლებს უყურეთ ყველას. კაცის სახელი? თქვენი სახელი, გოგოებო? სახელი ბიჭის. თქვენი სახელი გოგოებო? კაცის სახელი. თქვენი სახელი. ოხოხო, ისე შემაქანა, აქ არის ნამდვილად აი დიდი ძალებია, მადლობთ, მადლობთ არხანგელებო, აი ხერუვიმებო, სერაფიმებო, ანგელებო, არხანგელებო. უკვე ენადამებნა, ისეთ ვიბრაციას ვგრძნობ გოგოებო მე ეხლა, რომ აი არ ვიცი რა, ნამდვილად გამოვა. კაცის სახელი. თქვენი სახელი. კაცის სახელი. თქვენი სახელი. უყურეთ, როგორ კარგად წამოვიდა ეს, აი ნახეთ, უყურეთ, როგორ კარგად მუშაობს და აი ნახეთ, ცოტა რქებივით გაიკეთა, უყურეთ, რქებივით გაიკეთა. ტირის, კარგიაო ეს უკვე რო ტირის. აქაც ნახეთ, აი ეს გადადის უკვე, ეს კარგ ენერგიებში გადადის, სერიოზულად მეხვევა თავბრო გოგოებო, ნახეთ, უყურეთ. ნახეთ სახე, ცხვირი, ცოტა ესეთი აწეული შუბლით, კაცსაც გავს, ქალსაც გავს. ეს სუშნასწები და შეიძლება ვინც გაგიკეთათ, იმის სახეა. უყურეთ ყურზე როგორ არის მობჯენილი, მე აუცილებლად ვთქვი და დრო არ მქონდა, უყურეთ ყურის ჯადო, ჯადო ყურებიდან, აი ყველამ კარგად დაიმახსოვრეთ, ამის შემდეგ ჩავწერ. ესე იგი, რო გიჩურჩულებენ ტელეფონიდანაც, SMS-ებიდანაც, რო გირეკავენ, ან ისე შემოდის ზარი, მიხვდით ხო? ნახეთ როგორი უსულო არსება, პარაზიტი უყურეთ ყურს უკან. ეს სერიოზული გასაწმენდი გაქვთ მეგობრებო და აუცილებლად ჩავწერ, აუცილებლად ამის მერე. ნახეთ როგორი ისა ტანიცა, ესე მიტყეპნილია, ზევიდანაა მიტყეპნილი, უყურეთ, მიტყეპნილია ფეხები, ხედავთ? ფეხები. აი ნახეთ როგორი ეს არის პირდაპირ სტრაჟნიკი, დარაჯია, ნახეთ. და კიდე შვილები ყავთ, შვილები ერთი მეორეზე. საერთოდ ეს პროგრამა თუ არ მოიხსნა, მერე ეს არსებები ხო ჩეკავენ თავიანთ, მრავლდებიან, აბა როგორ გონიათ, აბა ნახეთ, გადასარევად მუშაობს, აი გადასარევად. მადლობა ანგელებო, არხანგელებო, დამხმარე ძალებო, დიდი მადლობა, რომ დაიწყეთ აი ესე კარგად მუშაობა. აი აქაც ნახეთ ტირის ჩამოდის, თეთრიც ტირის. ხო. მე ეხლა აი ამას უკვე შემოვიტან კადრში, აი ამას ვინც თქვენ ესე იგი დაგაშორათ, ვინც თქვენ ამით არ დამთავრებულა ეს დაწყება. მე ხო სურპრიზები ვიცი თქვენთვის. ვინც თქვენ დაგაშორათ ყველაფერი, აი ასე ჩაუდო უკვე ქვემოთ იყოს ჯერჯერობით, ესე ამოვბრუნოთ დაფნის ფოთოლიც. კარგია, მამთქნარებს. ეს უკვე ნახეთ, აქაც უყურეთ, ესენიც აინთება ბოლოს. ნუ რამდენი ხანიც დაგვჭირდება. აბა რა ვქნათ, მანამდე აი ეს მუშაობს, ძალიან კარგად მუშაობს, ძალიან მიხარია. აი მთელი თქვენი ენერგიები ჩადევით აი ამ მამაკაცის სანთელში, ჩადევით თქვენი ენერგიები, გოგოებო, ჩადევით. აი ესე რომ უფრო დაინახოთ, ხო? იმიტომ რომ ვეღარ იმას ვქენი, მე ხო თან პირადად ვმუშაობ და უცებ იქით უკან გავწიე კადრს უკან ყველაფერი და ესე ჩავეკვეხე ჩემ სამუშაო მაგიდასთან, ასე ვთქვათ. ხო. მოკლედ გეტყვით, რომ აუცილებლად დარეკავს, 100% დარეკავს, ბევრზე რეზონირდება, იმიტომ რომ ეს არის ისეთი ლოცვა, პირადად მაქვს დატესტილი ჩემს პირად გოგოებზე და ბიჭებზეც, ბიჭებიც მიკვეთავენ, ხო. არის კითხვები, ეხლა მე თემაზე თან მუშაობს ეს, მუშაობს, თქვენ თან მომისმინეთ, თან იფიქრეთ, რომ დაგირეკოთ, აიღოს ტელეფონი ხელში, იმიტომ ეს ოთხკუთხედი არის მობილური ტელეფონი, რომ თქვენ ეხლა იცით რა შეგიძლიათ, მარცხენა ხელში. აიღეთ თქვენი მობილური ტელეფონი, ვისაც გაქვთ, ესე იგი, საშუალება, რომ სხვა ტელეფონი გაქვთ, ან გაჯეტით უყურებთ, ან კომპიუტერით უყურებთ, ან YouTube-ზე, შეგეძლიათ მერე ან მეორე დრო უყურებთ, ხო? მარცხენა ხელში დაიჭიროთ ტელეფონი და მარჯვენა ხელი გახსნათ მისი ნომერი, აი ესე დაიჭიროთ, აი ესე, გახსნათ მისი ნომერი და აი ესე გეჭიროთ და მარჯვენა ხელი დაიდეთ გულზე. გულზე დაიდეთ, მიხვდით, ხო? და ეხლა შეგეძლიათ გააკეთოთ და იფიქროთ, რომ აი ელაპარაკეთ მისი სახელი თქვით, რომ დაგირეკოთ, და არა მარტო დარეკოს, მე აქ ეხლა ისეთ ლოცვებს ვკითხულობ, ზაგავორებს, რომ ესე იგი აუცილებლად მოითხოვოს თან შეხვედრა. მარტო დარეკვა რად გვინდა, ხო? ოიმე, აი აქ ჩამოვიდა ეხლა მამაკაცის ასო, პრივაროტი იწმინდება, ძალიან, ესე იგი, შავს მიწაზეა გაკეთებული, აქ არის, ესე იგი, მამაკაცის სიტუაცია რა არის, ხო, ეს ჯოხი მაგისი რა არის და ფინანსური შემოსავალია, ფინანსური არხია, მიხვდით? და იმიტომ კეტავენ ხოლმე, ჯერ გოგოებს გკეტავენ, მერე მიყავთ თქვენი მამაკაცები, თორე ბევრი არის ისეთი საზიზღარი მეტოქე, რომ ნამდვილად მამაკაცი არ აინტერესებს და მისი შემოსავლის წყაროსთვის მიყავს, მიხვდით? შემოსავლის წყაროსთვის და თქვენი კაცი საერთოდ არ აინტერესებს. პრივაროტი გაუკეთა, მიეწება და რამოდენიმე ორი წლის მერე მინიმუმ თუ განა ახლა, კიდე დიდხანს, თუ არა და მერე მოისვრის, მიხვდით? და ის მამაკაცი გალოცდება, განარკომანდება, მოწევას დაიწყებს, ლოთობას დაიწყებს, ჯანმრთელობა ერღვევა და ასე შემდეგ. მერე გადავა და სხვა მამაკაცს გაუკეთებს. მიხვდით, ეხლა აქ ეს თემა შემოვიდა ბევრთან, იმიტომ გელაპარაკებით გოგოებო. ხო, აი, ფეხსაცმელი, ქალის ჩექმა ამოვიდა, ვიღაცამ დააბიჯა შეგნებულად, აი, თან ისარია, ანუ გამიზნულად დააბიჯა, მიხვდით? გამიზნულად, ესა პადკაბლუჩნიკს რო ეძახიან, ხო ხვდებით? აი, ქალს რო ყველაფერს უსრულებ და აი ესე, აი ეგეთი რაღაც. აი ეს რაღაცა ნაგავი ბოდიში ნეხვი ჩამოვიდა. რომ საიდანაც მოვიდა, რომ იქ მიდის, ნახეთ რა კარგად მუშაობს. ნახეთ ქალის ფეხსაცმელი და ქვემოთ იყო, ვერ მოვასწარე, გესაუბრებოდით, გიხსნიდით, ისა მამაკაცის ასო. ასევე არის რუნებზე ნამუშევარი, ქოლგაზეა ნამუშევარი, ქოლგაზე. ნახეთ, უკვე იხსნება აქ, მოდის, ფეხებს ხედავთ, მოდის უკვე თქვენსკენ, დაგირეკავთ. აქ ნახეთ, როგორი ის არის კიდე პარაზიტი ხედავთ ეს სოხერი. აი, პარაზიტი, ნახეთ როგორ ზის, მიწებებულია და ეს რას გავს? მამაკაცის ასოს გავს ისევ, უყურეთ, აი, ახალი გაკეთებული ან განახლებულია ისევ გოგოებო. გასაგებია. ამას მერე ეს თუ მოესწრება ჩაიწვეს, თუ არა და მე უთქვენოდ დავამთავრებ. ხო იცით რომ ყოველთვის უთქვენოდ ვამთავრებ. ეს იმას ხედავთ ხოლმე ნებისმიერ რიტუალში, კადრში, რაც თქვენ უნდა დაინახოთ, მიხვდით ხო? რაც თქვენ უნდა დაინახოთ, გოგოებო. მივეხმაროთ. თან ბოდიშით რო არ დავიწვათ. ოპა, მაინც დამწვა. აჰა. წამოვიდა, წამოიღოს. წამოიღოს უკაცრავად ჩემი ხელებისთვის, სხვანაირად არ გამოდის ხოლმე. მეც ესე შემოვდივარ კადრში. ხო, თეთრი სანთელიც ტირის, ნახეთ, აქა-იქ, ნახეთ, აი გზები, გაიხსნა გზები, უყურეთ, ნახეთ, აი დაბლა რო ცრემლებს ხედავთ, გაშავდა. აი დაბლა გაშავდა. ნახეთ როგორ როგორი შავი აქვს დაბლა, ნახეთ. ეს კარგია, იწმინდებით. გულიც იწმინდება, გული აქვს, გული იწმინდება, გოგოებო, გული. მოდით ეხლა მე აი ამეებსაც გავააქტიურებ და მერე დავიწყებ უკვე ჩართვას, კიდე წავიკითხავ და მერე უკვე დავიწყებ შესვლას სხვანაირად. მოდით მამაკაცი გავააქტიუროთ, ხო? სახელი კაცის, მამაკაცის სახელი. ოი, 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 აქეთ რა კარგად მუშაობს. არ უნდა, ხედავთ? ხედავთ? იმიტომ რომ ბლოკი ადევს, ბლოკი. ბლოკი ადევს. ჩანს ხო? კი, ჩანს კარგად. შუქი იმიტომ არ ავანთე, რომ ისედაც ძალიან ბევრი სანთელია. და აქ მინდა, რომ ეგ რომანტიკა მოგიწყვეთ მე, მიხვდით? რომანტიულად, რომ გაეღვიძოს რომანტიულად. როგორ დამწვა, ნახეთ? ესე იგი, აი ეს ყვავი რომ იდევს აქეთ, ტუზი ყვავი, აი ეს ჩხუბობს და იმიტომ არ ინთება კარგად. აჰა, ისიც არ ჩაქრა, რა ქვია. მე წინ ძალიან დიდი წინააღმდეგობაა. უკვე იტირა, ვაიმე როგორ ტირის, იცით? აი ძალიან ტირის, მინდა გითხრათ, ძალიან ტირის. ნახეთ რეები ხდება, აი ამაზე ნახეთ რეები ხდება. ჩამოდის და ჩამოდის. აქ იცით რა არის, სოფელივით არის ხე დაფიქსირდა, შეიძლება თქვენმა წინაპრულმა ქსელმა ხაზმა გაგიკეთათ სულ, აი აქაც სულ მამაკაცის ორგანოებია. ნუ თემა ეხა ეგა გვაქვს, ხო? ნახეთ როგორ არის, აი თქვენმა სისხლით ნათესავმა გაგიკეთათ ეს, ან თქვენი გვარია დაწევლილი, რომ გოგოები ხართ ჩაკეტილი, რომ არ გაიხაროთ, ვერ გაიხაროთ, არ გამოგივიდეთ, რამოდენიმეჯერ გათხოვდეთ, ხო? ნუ ეს დანაშაული არაა, მაგრამ აი რომ იქაც რომ სცადოთ და იგივე სიტუაციები შემოდის. ძალიან კარგად მუშაობს შავი სანთელი, აი და ნუკეთ წამოვიდა წითელი, ესე იგი, აი ეს რკალი, ნახეთ, აქაც ფეხი დაფიქსირდა, აქაც ფეხი დაფიქსირდა. ნუ იხსნება და არის კიდე რა, იცით, მთლიანი ხელია ესეთი და აი ესე გიქნევთ ვიღაცა ხელს, აი ამ საჩვენებელთ ის, რომ მე შენ გაჩვენებო. ეხა ჩვენ ვაჩვენოთ, ხო? თქვენი სახელი გოგოებო. თან კამერას უყურებ, რომ ხელი გავწიო, მაგრამ აბა რა ვქნა, ჩემი ხელების გარეშე არაფერი არ გამოვა. ოი, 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 დამეწვა. დამეწვა, გოგოებო, რატომ წვავთ? აჰა. ეს ეხა ის ბრაზდება. ვიღაცა აქ უყურებს, ეხლა რომ ვისაც არ უნდა რომ ეს არის ხოლმე რომ თქვენი მტრებიც უყურებენ, მიხვდით? და ბრაზდებიან ეხლა მე რომ ნინია რომ ასეთ ნეგატივს აღმოფხრის. აღმოფხრის. აქ ყელის ჩაკრა გაქვთ გოგოებო ჩაკეტილი, გაიწმინდეთ ყელის ჩაკრა ისევ. აი, ნახეთ, ყელის ჩაკრა ვთქვი და რეები დამემართა. დაიწვა აქაურობა. ესე იგი, იცით რატო წინაპრული ხაზიც რო გამოჩნდა აქ, ხო? ხო, ჩამოვიდა გველეშაპები და ასე შემდეგ. წინაპრო კი, აი წკაპან. ესე იგი, სისხლით ნათესავები გკეტავენ. შეიძლება დედმამიშვილებიც არ გამოვრიცხავ. აქ თემა დაფიქსირდა თვით ბლოკადაციაც. თვით ბლოკები დაფიქსირდა. ბიჭი კარგად მუშაობს, ეს სანთელი ხო გადასარევად ივსება და ივსება. აი აქაც გზები გაიხსნა. თქვენს ნაკვალევზეა გაკეთებული გოგოებო, თქვენს ნაკვალევზეა, აი აქ ნაკვალევზე გიყრიან ან მიწას, ან კი ეხა ისეთი ენერგია წამომივიდა, საფლავის მიწაა დაყრილი მარილსაც და რაღაცეებს. აი ესეთი დიდი რაღაცა დრაკონივით რაღაცა არის, მამას მერე გაჩვენებთ. ხო, ეხა დავიწყე, ნახეთ უკვე ტირი ხართ, ძალიან კარგი. მამაკაცმა იტირა, გაჩერდა, აბა მამაკაცი ძალიან თქვენზე წინა ვანთე და მაინც ნელა მუშაობს, ხო? დავიწყე. მოდით მე ეხლა ესე გავაკეთებ. ძალას მივცემ, ხო? აი ესე, აი ესე. აი ესე ორი წუთი მოითმინეთ, მერე ნახავთ სანთელს. ჩანს კი. კაცის სახელი. თქვენი სახელი. Скажи слово ласковое. Разве это моё? Сидит девушка в дереве, კაცის სახელი. Весточки не шлет сердечко. Истомилась, нарушить тишину, поговори со мной. თქვენი სახელი. Скажи слово ласковое, разве тоску печаль мою? Сидит девушка в деревне, помилуй тоску мили. კაცის სახელი. Весточки не шлет сердечко, истомилась, нарушить тишину, поговори со мной. თქვენი სახელი. Скажи слово ласковое, разве тоску печаль мою? Давайте так, давайте так, давайте так, ამინ, ამინ, ამინ. ნახეთ ეს რა კარგად მუშაობს, ნახეთ, უყურეთ. აი, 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 ოპა, ყველა მხრიდან არის, ნახეთ. ჩამოდის, ჯვარი, ჯვარზე ხართ გადაცემული, თქვენ ფოტოებზე ჯვარია დადებული, ჯვარია დადებული, ხო ვთქვი, მიწა აქ ფიგურირებული, მე ხა ტყუილა ხო არ ვიტყვი. აქაც ნახეთ ეს წითელი სანთელი როგორ კარგად მუშაობს, გოგონებო, ნახეთ რა კარგად მუშაობს, გადასარევად მუშაობს. აი ეს გველი მინდა ძალიან სერიოზულად მეხვევა თავბრო, აი სერიოზულად მეხვევა თავბრო, გზა გაუხსნათ და აი ამას მივეხმარო, რომ აი ეს არ მინდა, ეს არ მინდა. ნახეთ როგორ ისროლა? ნახეთ გველს რო თავი ჩავაგდებინე, ნახეთ როგორ ისროლა, ოი, ჩამოდის და ჩამოდის. კარგად მუშაობს, ნახეთ გოგოებო. ნახეთ რა კარგად მუშაობს. აჰა, აქათაც გაიხსნა, წამოვიდა. აი ეს თემა. ნახეთ როგორ ტირის, აი, აქაც ჩამოკიდებული თემა. აი ეს არის სუსუშნასწები, ლარვები, პროგრამები, ჩაკეტილობები. ნახეთ, ყველა მხრიდან წამოვიდა. ოპა, ძალიან კარგი. თან ნინი არ დაგეწვათ, აი ესე მუშაობს, ძალიან კარგად მუშაობს. აი ძალიან, ძალიან ტაკოი. ხო. აჰა. ნახეთ, როგორ ნელა მიდის სიტუაცია. ეხლა მე აქ ეს მორჩა დამთავრდა, იყოს ესე. მოკლედ პატარძლის კაბაა, ნახეთ, გაშრეს და განახებთ და ჯვარია დადებული. ხო, პატარძლის კაბა. შეიძლება პატარძალი ვინც იყავით, მაგ დროსაც გაკეთებული გაქვთ. აი აქ ხო გითხარით, ვიღაცა ხელს გიქნევთ, ვიღაცას უჭერი ხართ, აი ესე უჭერი ხართ, ცული ამოვიდა გადაჭრილი თქვენი ურთიერთობა და ზედ ესე იგი სუშნასწი, აი ესე ყარაული, აი ესე უჭირავს და მაიმუნი, ვიღაცა გემაიმუნებათ, მიხვდით? ვიღაცა გემაიმუნებათ, ნახეთ, ფეხი, აი ეს მაიმუნი აზის, ეს რო გემუქრებათ, თან კაცის ასოა, გასაღები, აი ეს თვითონ, აი ეს, ნახეთ, ჩაკეტილობა, აი ეს თემა არის, ნახეთ, თითი როგორ, თითს როგორ გიქნებთ და კლიტეები, აქ ეხა გაიხსნა, აქ მამაკაცის სახეა, მაგრამ ეს არის სუშნასწი, დიდი პროგრამები და საპატარძლო კაბა ხედავთ და ჯვრებია დადებული, სულ ჯვრებია დადებული, ოი, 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 თავბრო დამეხვა. თავბრო დამეხვა, ესე დავდებ, როგორც დაიწყო. ნუ სისხლით ნათესავები რა, გასაღები და აი ესეთი რაღაცა ეხა მე რო აი აქ მიდევს, ზუსტად ესეთი რაღაცაა რა, გულზე გაკეთებული. კარგით, მოდით ეხლა მე სად წავიღე სანთელი? ერთი წუთით, გოგოებო. ესე.. ეხა მე ცოტა ხანი აი ამას გავწევ ესე გვერდზე ისევ. და ჩემ ხელზე უკაცრავად, მაგრამ უნდა დავიწყო. თქვენ უბრალოდ უყურეთ, აი ჩაქვრა. გამარჯობა. ნუ ქვრება, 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 ოპა. მოდი, დაიწყე, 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 არ ჩაქვრე, არ ჩაქვრე. მოდი, იმუშავე, იმუშავე. იმუშავე. ყბა ამტკივდა მარჯვენა მხარეს, თითქოს აი როგორც ის კრიჭა რო ჩაგეკეტებათ, ხო იცით? აი მასე ამტკივდა ყბა, ხო ვთქვი, აქ არის რო არ ილაპარაკოთ და ასევე ყელის ჩაკრა, წინაპრული ხაზი. თქვენი დედმამიშვილი, უი, რატო ვთქვი დედმამიშვილი, არ ვიცი, ალბათ მათ მევინეს შეიძლება, ესეც არის. და სისხლით ნათესავებისგან ხართ ჩაკეტილი. მამაკაც, ო, წაეკიდა, წაეკიდა, ყოჩა, ყოჩა. რაც გავუკეთე მე, აი ესენი ჩაკრები რო. ნახეთ როგორ ისვრის, ხმა გესმით ხო? ხო, ზედ დაფნის ფოთლებიც გაყრიათ კიდე, იმიტომ რომ. ვაიმე, ვაიმე, როგორ მეხვევათ და ჩაგიქვრათ. თქვენიდან ვიღებ ისევ, თქვენიდან რომ თქვენი ენერგეტიკიდან გადავიტანო. ესე იგი, იმდენად ხართ გოგოებო ჩაკეტილი თქვენ უფრო, რომ ესე იგი ბიჭს არ მოუნდეს, ესე იგი ძალიან რთულად იკვრებით თქვენ, აი ძალიან რთულად იკვრებით, მიხვდით? ძალიან რთულად იკვრებით გოგოებო. აი ეს შაქარიც, რა თქმა უნდა, დატვირთულია იმ სიტყვებით, რაც უნდა იცოდეთ. იმუშავეთ, იმუშავე, იმუშავე. აი, ბიჭმა, ო, მივეხმარო ცოტა, აი ასე. წკაპუნი გესმით? ხო? ხო გესმით? ნახეთ რა დღეშია, როგორ ისვრის. ნახეთ. ო, ეს უკვე მომეწონა. ეს უკვე მომეწონა. ძალიან მომეწონა. ძალიან მომეწონა. ოპ, ოპ, ოპ. ოკ, ეხა ჯერ არ მინდა მე პაჟარი. ძალიან მომეწონა. სანთელი სულ გაშავდა, ნახეთ რა დღეშია. სიყვარული, სიყვარული, ეს რქები უნდა მოგტყდეთ. სიყვარული, სიყვარული. კაცმა ძალიან კარგად გვიან, მაგრამ დაიწყო, რომ ივეშველე. ნუ, ჩემი ენერგიებით. გვიან, მაგრამ დაიწყო. რომ დაგირეკოთ უკვე ბევრს აი აქ რო უყურებთ, სანამ დაამთავრებთ, უკვე რო დაგირეკოთ, მიხვდით ხო? ბევრი მწერს, რომ უი, ნინია, აი, კი, ნამდვილად გაიგო. ბევრი გამოვა უკვე კონტაქტზე, რო უყურებთ მაშინაც კი. 100%. მეუბნებიან, რომ ყურების დროს გამოვიდა კონტაქტზეო.. ხო, როგორ დამწვა? თქვენ დამწვით გოგოებო, თქვენ. ესე იგი, აქ ვიღაცა ძალიან ბრაზობს ეხლა, ვიღაცას არ მოწონს ჩასაფრებულები რო არიან, ხო ხდაგე? კი, არ მოწონს მე რო ეხლა ამ გახსნას ვაკეთებ. აქ ხო გულსაც გიხსნით, მე გულის ჩაკრასაც, პროსტა აღარ გითხარით ეხლა გეტყვით. გულის ჩაკრაც ჩავრთე მე აქ. რომ მამაკაცს გაუწმინდოთ, გაუხსნათ გული, სიყვარული დაუბრუნდეს თქვენს მიმართ, რომ ძალით ვინც არის წაყვანილი, რომ გაქრა და არაფერი რო არ გითხრათ, ხო ხვდებით? რო არაფერი არ გითხრათ, კი, ნამდვილად ასე, იმიტომ რომ წაიყვანა. ზოგი მანიპულატორია შვილების გამო და ახალ ურთიერთობაში რო შედის მამაკაცი, არ მოწონთ, მიხვდით? არ მოწონთ და მერე უკეთებენ ეგეთ რაღაცა საზიზღრობას, უკეთებენ, რომ ბავშვებით მანიპულირებენ, რომ წაიყვანონ, ხვდებით? აი ეგ სიტუაციაა. ეგ სიტუაცია. კარგად დაიწყო მამაკაცმა მუშაობა, ძალიან კარგად დაიწყო. აჰა, ეხა დავიწყებ მე ისევ გოგოებო, ჩემი ფრჩხილები არ შეიმჩნიოთ. დავიწყებ ისევ კითხვას. კაცის სახელი. თქვენი სახელი. სანთლებს უყურეთ. თქვენი სახელი. გაიხსნა, ნამდვილად გაიხსნა. როგორ მესროლა, იცით ხელზე. თქვენი სახელი. იცით რა არის? აქ ნათქვამია, ვინც გახსნას, ვინც მოხსნას, ვინც აი ესეთი რიტუალი გააკეთოს, რომ ესე იგი ხელებში გვირტყავენ, მიხვდით? კი, აი ნამდვილად, იმიტომ ისვრის კაცი ესე, ოჰოჰო, ნახეთ როგორაა. ხედავთ? ნახეთ როგორ გაისროლა. უყურეთ, თან კაცის თავი, ფეხი, ესე იგი, აი გადმოდგავს, ფეხიც არის და ხელიც არის, აი ესე გადმოდგავს ეხა ნაბიჯს, ძალიან კარგი. მე ვაგრძელებ. ერთი წუთი. კაცის სახელი. თქვენი სახელი ნახეთ? ხელი რო შევახე. აქ ნახეთ რამხელა ყარაული ზის წითელზე, ნახეთ. ოხოხო, მოდის და მოდის. კაცის სახელი. თქვენი სახელი. კაცის სახელი. თქვენი სახელი. კაცის სახელი. თქვენი სახელი. როცა გავაგრძელებ, აი ეს მინდა დავწვა ერთი წუთი, აი ეს. ეს უნდა დაიწვას. აჰა. თქვენც კარგად მუშაობთ. აქაც მამაკაცის ასოა, აქეთ მხარეს დაიხატა მამაკაცის ასო. კაცის სახელი. თქვენი სახელი. კაცის სახელი. თქვენი სახელი. კაცის სახელი. თქვენი სახელი. ესე იგი, კაცმა დაგასწროთ. ეს უკვე მომეწონა, კარგია, კარგია, კარგია. ეს უკვე კარგია. ოხ, თეთრიც ისვრის უკვე. კაცის სახელი. თქვენი სახელი. კაცის სახელი. თქვენი სახელი. კაცის სახელი. თქვენი სახელი. კაცის სახელი. თქვენი სახელი. ნახეთ როგორი ის არის, რა ქვია, ობაბა, ნახეთ როგორი ყარაულია აქ, ხედავთ? აი, ეს ნახეთ? აი მეორე აქეთ. ესე იგი, შაბაშია გაკეთებული, სულ ჩაკეტილი გაქვთ ყველაფერი, აი სულ გადაკეტილი გაქვთ ყველაფერი. თან აქ არის ის არის, აი დამიზნებული, მიხვდით? დამიზნებული, აი ჩაქვრა და აინთო, ეს ძალიან კარგია. აი ეს მინდა რომ თქვენ თვალწინ არა, ვიტყვი ახლა. ნახეთ როგორ არის, ნახეთ, ნახეთ. აი ეს რომ წავიდეს. აქაც ნახეთ, აქ ზიან ნახეთ, ნახეთ, ეს არის, ესე იგი, ანაფორები, აი აქაც ნახეთ, ნახეთ, იზიდავენ აქ, იძახებენ სულებს, აი აქ სულებს იძახებენ, რაზეც მუშაობენ. აქ არის წმინდა სისხლის შავი მაგია, ბედი გაქვთ გადაკეტილი. მაქვს მე ბედის გახსნა და უყურეთ და კიდე ახალ რიტუალს მერე ჩაგიწერთ. ოღონდ უკვე როგორ იცით, აქ რომ ესე იგი თქვენი სისხლით ნათესავებიც. დაფიქსირდნენ აი ამ ადგილას, ხო? აქ უკვე ის არის, იმიტომ რომ იმდენი სახეებია აქაც, აი ეს სულ შნასწები არა ჩანს თუ ჩანს, აი სულ, ესე იგი აქ დაფიქსირდა სერიოზული გადაკეტვა, რო არ გაიხაროთო, რო არ გამრავლდეთო, კი, აი ნამდვილად მასეა, ნამდვილად მასეა. კაცის სახელი. თქვენი სახელი. კაცის სახელი. თქვენი სახელი. აი, გამოდის, გამოდის. კაცის სახელი. თქვენი სახელი. კაცის სახელი. თქვენი სახელი. კაცი კარგია გამოვიდა აქ, აი ეს შეკრული, აი ესე ზის ეხლა ვიღაცა, აი აქ აი ესე ზის აი აქ ვიღაცა ეხლა თავი აქვს, უყურეთ, კიდე ჯვარივით გაკეთდა, ჯვარივით, აი თქვენ თვალწინ ნახეთ, აქაც ჯვრები ამოვიდა, ჯვარი აქვს, ჯვარი გაქვთ დადებული რა. ბედის შეცვლა, გადაზიდვა, გადაწევა, აი აქ ეხლა თავი აქვს და აი აქეთ იქიდან ხელები, მამაკაცის ორგანო, დაბლა ყველაფერი, ესე ზის და ჯვარი რა, ხო ხვდებით, მაგრამ ეხლა გაიხსნა ეს, გაიხსნა, აი აქაც ნახეთ რამხელა ეს არის ყარაულები, ეს არის სპეციალური უკვე დემონური თემა, დემონური თემა, აქ არ არის მარტო აი უბრალოდ შურისგან და უბრალოდ იმ რაღაცა სისულელეებისგან გაკეთებული, აქაც სულ მამაკაცის ორგანოები გამოდის. აქ არის სპეციალური თემა. დამიზნულად, გამიზნულად გაკეთებულია, გამიზნულად არის ყველაფერი გაკეთებული. ძალიან კარგად იცოდნენ რატო აკეთებდნენ, მიხვდით? შეიძლება აქ მეზობელმაც გაგიკეთოს, ხო ხვდები არა, რომ ხედავს, რომ თქვენთან მოდის მეგობარი ან მეგობრები და თვითონ გადაიზიდოს ეს ფინანსური მხარე, ფინანსური მხარე თვითონ გადაიზიდოს, მიხვდით ხო? ხო. ვკითხულობ კიდე. კაცის სახელი. თქვენი სახელი. კაცის სახელი. თქვენი სახელი. კაცის სახელი. თქვენი სახელი. ხო, ეხლა რა მინდა? გასაგებია უკვე. ეხლა მე აქ ეს იყოს იმუშაოს ესევე. აი ამ ყველაფერს, რაც აქ ესე იგი დაფიქსირდა, აი აქ ეხლა მე დავიჭერ და თქვენი პრობლემები ჩადევით, თქვენი ტკივილი, თქვენი ცრემლი, ყველაფერი ჩადევით, მიდით. რეალური და ბოროტებით სავსე არა, თორე უკან მოგიბრუნდებათ. უკან მოგიბრუნდებათ ბუმერანგი. ესე მაქვს მე ჩემი ყველა რიტუალი. ვინც არაკეთილსინდისიერი უყურებს და არაკეთილსინდისიერი საქმისთვის გამოიყენებს ჩემს რიტუალებს, ყოველთვის ბუმერანგი ატკატთან ერთად, ატკატი აი უცებ რომ მოგიბრუნდება. ეს არის სარკე, ეს არის იგივე სარკისებური, აი ეს. უკან მოგიბრუნდებათ, იცოდეთ და არ გირჩევთ. მე ეხლა დავწვავ აი ამ თქვენს პრობლემას, აი იმ ხალხს, შემკვეთსაც, ასევე ვინც გააკეთა და ვინც ესე იგი გისურვათ აი ეს ყველაფერი, მიხვდით? აი ამ ყველაფერს მე ეხლა აი აქ დავწვავ თქვენთან ერთად. ოხ, რა კვამლია. თქვენთან ერთად დავწვავ, გოგოებო. აი ამ ყველაფერ თქვენ პრობლემებს. აი ესე იწובה ეხა აქ თქვენი პრობლემები, უყურეთ? აი აქ იწובה ეხა თქვენი ყველა პრობლემა. არ უნდა ნახეთ. ოპა, მოდი აქ. აი აქ იწובה ეხა თქვენი ყველა პრობლემა. რო იჯადოეს თქვენზე, ბედი რო ჩაგიკეტეს, გულის ჩაკრა ჩაგიკეტეს, სიყვარული, საერთოდ ემოციები რო გაგიყინეს, ემოციები, აი იმ ემოციებს ეხლა იმან თქვენ გაგიღვიძებთ და იმათ გაუყინავ. რო აი ბედნიერებად რო აღარ გაიღიმოთ, რო აღარ გაიცინოთ შურიანი ხალხი, კი, აი ნამდვილად მიხვდით? ეხა ისინი აღარ გაიღვიძებენ მეთქი. შეიძლება ესეც თქვეს, აი მათ გვევინეს, მე ხო ტყუილ არაფერს არ ვამბობ, რომ აღარ გაიღვიძო. აი ესეთი თემაა. მაგათ არ გაიღვიძონ, მოდი ესე ვიტყვი, ჩემი და თქვენი თამადობით. ვინც ესე იგი მე და თქვენ გვისურვა არ გაიღვიძოთ, აი იმათ ეხა ჩვენ გვეხსნება ეს ყველაფერი და იმათ მიუბრუნდება, მიხვდით? იმათ მიუბრუნდება. ერთი წუთით. ხა თეთრზე მინდა იმუშაოს, აი როგორ წაიღო. ხედავთ? ოპაპა. ოპაპა, წაიღო, წაიღო, წაიღო. ნახეთ როგორ ისვრის, ეს ახალია კიდე. აი ამ წუთასაც ეხა რო ვზივარ, როცა არ უნდა უყურეთ ამ რიტუალს, აი ამ წუთასაც მუშაობენ, მუშაობენ. მუშაობენ. კი, ვგრძნობ, რომ მუშაობენ. ესე იწובה შავი ჯადოები. უყურეთ. ოხოხო, რა შემაქანა? რა შემაქანა გოგოებო? გაგეხსნებათ, უკან მიუბრუნდებათ ბუმერანგი, ატკატს ვუშვებ. თქვენ დაცვებით ხართ, რო არ მოგიბრუნდეთ უკან, ნუ გეშინიათ. ფეხები ხელები გახსენით, რომ რიტუალს რო უყურებთ ხოლმე, ფეხები ხელები გახსენით. ხო, ესე იგი არ გადააჯვარედინოთ, ხო? აი ხა ამათ მე ნინია და თქვენგან ვხსნი აი ამ ჯადო-მადოობას, რაც დაფიქსირდა, რაც ჩადევით ყველაფერი. თუნდაც უბრალოდ აქ მეგობარი რო არა ყავდეთ, მამაკაცი მეგობარი, აი თქვენ სახლში რო თუნდაც თანამშრომელი მოდის და შურს ხალხს, ხო? აი ეგეთი თემებიც ეხა აი აქ დაიწובה ყველაფერი. ო, კარგად წაეკიდა. კი, აქაც ეხა ჩანს აი ამ კარტზე, ტუს-ყვავზე, ნახეთ როგორ ისვრის. აქაც ზიან ეხლა, აი ჯგუფი ზის, ნუ ჯადოქრობენ რა, ჯადოქრობენ. ცოტა ხანი თითქოს გაჩერდნენ, ეხლა ისევ დაიწყეს, უყურეთ, დაიწყეს ჯადოობა. აჰა. კვერცხზეა გაკეთებული, ნახეთ როგორ კვერცხის ნაჭუჭია. კვერცხზეც არის გაკეთებული. შავ კვერცხზეა გაკეთებული. ზოგი ისე ყვითელ ქათმის კვერცხზე, თეთრი არ არის. თეთრი არ არის. აი ესე ჩააქსოვეთ ყველაფერი. ვინც რამე გაგვიკეთა, ვინც რამე მოინდომა. და თქვენი მამაკაცი კიდე, ეხა ვიტყვი, სახელი. სახელი. ცოტა დარჩა აი ამაზე. ცოტა დარჩა. ოჰო. ოჰოჰო. წოდი აქედან. წოდი მოშორდი აქედან. აქ არავინ არ. ოჰოჰო. აქაც კი წაეკიდა უკან, ხედავთ როგორი ბრძოლებია? ოპა-პა. ეხა მე აი ამას თქვენი პრობლემები, ეს თქვენი პრობლემებია. გავატანოთ, ხო? გავატანოთ თქვენი პრობლემები. ნახეთ, არ იწვის. გოგოებო, თქვენ მხარეს ჩაკეტვა გაქვთ. კაი ჩაკეტვა გაქვთ, კარგი. ხშირად გაიწმინდეთ გულის ჩაკრები, ხშირად. გარბის ხედავთ, რო ხელიდან მაგდებინებენ, რა გითხარით, ესე იგი ხელებშია ჩარტყმა აქ ხელებში, რომ არაფერი არ გამოგივიდეთ, რომ ურთიერთობა არ გამოგივიდეთ, რომ დაგეზაროთ. რო დაგეზაროთ. აი, ურთიერთობაც რო დაგეზაროთ. კი, ნამდვილად. მე ხვდით, ურთიერთობაც რო დაგეზაროთ, აი ეგ თემაა, გოგოებო. აი ეგ თემაა. ეხლა ერთი წუთი ამას ჩავაქრობ უკვე. ნახეთ, რეები ხდება, უკაცრავად აქ. ნახეთ, რეები ხდება აქ. ფოლგა იწვის ხალხნო, ფოლგა! რეები ხდება, ხედავთ? ეს ფეხებში უკვე კარგად დაიწვა, გაიხსნა. გაიხსნა და ეს იმათი ჯადოები. იმათი ჯადოები. ნახეთ, რა კარგად იმუშავა რიტუალმა. ეგრევე მოშორდა გოგოებო, ეგრევე მოშორდა. ეგრევე მოშორდა. ნახეთ, აქ რეები ხდება. ოპაპა, დედაშვილს არა იყვანს ხელში. რეები ხდება. მოკლედ. კარგად იმუშავა ძალიან რიტუალმა, მე კმაყოფილი ვარ, კმაყოფილი ვარ. კმაყოფილი ვარ. მოდით ახლა საბოლოოდ შავმა სანთელმა არ შეგაშინოთ, გავწმინდო. შავი სანთელი ისეთია, გააჩნია რა პროგრამას ჩადებ. აი ესე უბრალოდობა ეს გავწმინდო ახლა მე, აი ეს ბოლო რაც იყო და პარალელურად მივუბრუნებ უკან. მიხვდით ხო? ნახეთ, რემონტი ეხა მოუნდათ. აი ესეც ხელისშემშლელი ფაქტორია, მიხვდით? ესეც ხელისშემშლელი ფაქტორია. აი ამაზე დავაწვეთო. აი ამ სიტუაციაზე დავაწვეთო. ესეც ხელისშემშლელი ფაქტორია, გოგოებო, მიხვდით? ესეც ხელისშემშლელი ფაქტორია. კაცზე დავაწვეთო, კაცზე რომ ტვინი გაეხსნას. და თქვენ გაგწმინდოთ ურთიერთობა. ო, ნახეთ სანთელი რა დღეშია. თქვენზე გოგოებო, სერიოზული ჩაკეტო. აი ამ წუთასაც მუშაობენ სანთელი როგორი აფეთქდა. უბრალო სანთელი აქ არ არის ეთერზეთები. ნახეთ რა ეშვება სანთელი. ვიღაცას მიზანში ყავხართ ამოყვანილი კაუჭია, ნახეთ როგორი კაუჭია. კაუჭია. ნუ დემონიზმია რა, შავ მაგიაზე მუშაობენ. აი ამ წუთასაც მუშაობენ გოგოებო. თქვენზე. ვიღაცა ესე იგი წარსულიდან აქ მიჩვენებს, წარსულიდან არის ადამიანი, რომელსაც არ უნდა რომ თქვენ ურთიერთობაში შეხვიდეთ, სხვასთან ბედნიერი იყოთ, არ უნდა ვიღაცას, მიხვდით? არ უნდა ვიღაცას. რაც სხვებისგან ცუდი ითქვა, შავი ითქვა. ჩემ გამომწერებზე, გოგოებზე, ვინც ახლა უყურებენ და მის მამაკაცებზე, მათ ურთიერთობაზე, ჩემზე, ჩემს ურთიერთობაზე. აი ამ ყველაფერს ვხსნი, ნეგატივს, დესტრუქციულ პროგრამებს, შავი მაგიის წარმომადგენლობებს, მთელ ჩაკეტილ კლიტეებს ვხსნი, გასაღებს ვპოულობ, ამ გასაღებს კიდე მე ვინახავ. ვაღებ, აი ამ ნამუშევარს ვაღებ. ხსნი, ვასუფთავებ თქვენს ურთიერთობას, რომ შერიგდეთ, რომ დაგირეკოთ და არა მარტო დარეკოს, რომ მოითხოვოს შეხვედრა. სინანული რო გაუჩნდეს, სინანული, გული აეწვას, გული დაედაღოს, სახელი მამაკაცის დაგედაღოს გული. ნამუსმა შეგაწუხოს, გაგეღვიძოს ტვინი, ქვედა ჩაკრებიც, პირველი, მეორე ჩაკრა. ფეხები გაგიხსნი, ფეხებს, ჩაკეტილ ფეხებს. ნახეთ, ხმა გესმით სანთელი რა დღეშია ხალხო? გველი აქვს ჩამოკიდებული. აი ეს გველი, აი აქაც რო, აი აქ სტრაჟნიკები, ესე იგი, აქ ეჭვიანობის ნიადაგზეც აქ ეხა დაფიქსირდა თქვენი ძველი მეგობრები, შეიძლება ამ ბიჭთან ქონდათ ურთიერთობა, მერე ცოლი მოიყვანა და მერე უკვე აი აქედან გამომდინარე დაიწყო გადაგეკიდათ, აქ ჩხუბიც იყო, აქ მაჩვენებენ რომ იყო რაღაცა კამათი სულ ეჭვიანობის ნიადაგზე, ნუ რა თქმა უნდა გოგო ეჭვიანობდა, ხო? თქვენ კიდე მართლა კარგი ურთიერთობა გეჭირათ, და კი, აი წკავ. და აი აქ მიდის ეხა ის თემა, რომ შურს ძიობს რა, შური უნდა რომ იძიოს, მიხვდით? და არ ჩერდება და არ ჩერდება. კი, უბრალოდ თქვენზე საუბრობს ეს მამაკაცი, ბევრ ვარიანტში ესე გაქვთ, იცოდეთ, აი რამდენიმე ყურებთ ეხლა მე ბევრნი ხართ ხო? რამოდენიმე ვარიანტში ეს დაფიქსირდა ეხლა მე რომ დავინახე რომ თქვენზე საუბრობს, ენას არ აჩერებს მოკლედ და აი ამ კაცსაც ტვინი წაუღო რა, მიხვდით ხო? თქვენ შეიძლება საერთოდ აღარ გინდათ ის მამაკაცი. აი ესეთი ვარიანტიც არის, მაგრამ მაინც თქვენზე საუბრობს, არ ჩერდება და ვისაც გეცნობათ ეს სიტუაცია, გოგოებო, გულს გიხსნით, გიწმინდავთ და ყველაფერ შავ ნეგატივს, გულის ჩაკრას გიხსნით, ღიმილს გიბრუნებთ, ღიმილს. რამდენი წლისაც არ უნდა იყოთ, აი ბავშვებს რო უხარიათ რაღაცა, ხო ხვდებით, აი ყვავილის დანახვაც კი მინდორში, აი ესეთი თემა რომ მიხვდეთ, აი ამ ყველაფერს რაც წაგართვეს, აი ეს უბრალოება ჩაგიკეტეს, რომელ სიყვარულზეა ხო მერე საუბარი, აი ამ ყველაფერს გიბრუნებთ და იყოს ასე. ამინ, ამინ, ამინ. აქ ნახეთ ახლა ეს რაღაცები არ მომწონს მე. ერთი წუთი გოგოებო, ერთი წუთი ჩემო კარგებო. ერთი წუთი ჩემო კარგებო. აქ თოკებია, თოკები, აი აქ სულ თოკებზეა ნამუშევარი. თოკებზეა ნამუშევარი, გადაკვანძული, გადმოკვანძული ხართ, მიხვდით? გადაკვანძული, ნახეთ. გადაკვანძული, გადმოკვანძული, აქ შეიძლება ქმარიც დაგეღუპათ ვინმეს, ან ქრივის გაკეთებულიც არის, აი, ქვრივის გაკეთებულიც არის. შეიძლება ქმარი მოგიკვტათ და დაგეღუპათ ვიზიარებთ და მერე ხო, აი წყევლასავით არის რა, წყევლასავით რო შეიძლება კიდე დაგეღუპოთ, ან შეიძლება უბრალოდ არ, აი ბედნიერი რო არ იყოთ, მიხვდით? რო არ იყოთ ბედნიერი, აი ეგეთი თემა ამოდის. ეგეთი თემა ამოდის ჩემო გოგოებო. ერთი წუთი, თქვენთან მე ერთად მინდა, თქვენდაც გავაკეთებ, მაგრამ თქვენ რო აი ეს მიიღოთ მონაწილეობა, მიხვდით ხო? მონაწილეობა ფეხები. რომ ჩემი ნამუშევარი ვერავინ ვერ გახსნას, ვერავინ ვერ გადააკეთოს და თუ ვინც მოინდომებს ჩონჩხებში ჩაწვეს და მასთან იცხოვროს, თავისი ხელით უფალმა ისე მიიყვანოს მდგომარეობა, ისე დასაჯოს, რომ თავისი ხელით ამოითხაროს საფლავი. თავისი ხელით გაინადგუროს ცხოვრება, თავისი ხელით ბედი დაინგრიოს და აიმსხვრიოს. მე როგორც ვთქვი, აქ ასეც იქნება და ასეც არის გუნითი გუნისამდე, რაც და მალების და გუნისამდე. ამინ, ამინ, ამინ. ანგელოზების დახმარებით, არხანგელების დახმარებით, ჩემი წინაპრების დახმარებით, არხანგელ მიხაელის დახმარებით, ხეროვიმების, სერაფიმების დახმარებით. ვკეტავ ნამუშევარს, ვკეტავ ნამუშევარს, ვკეტავ ნამუშევარს, ვკეტავ. მოკლედ, აი აქ ნახეთ გოგოებო. აჰა. ნახეთ რა თემაა. ამ რიტუალს უყურეთ შვიდჯერ და 9 ლარი იქნება გამოსასყიდი. შვიდჯერ უყურეთ, აქ ტელეფონები, აქ გველები, მოკლედ ჩაკეტვა და ასე შემდეგ. მოკლედ, ჩემო კარგებო, მე ეხლა ორი წამი, ორი წამი. აი ესე თქვენს წინ დამავიწყ და სიკვდილსაც დავვიწყები ვართ, ხო? აი ესე უყურეთ. აი ეს ჯადომადოები. აი ეს ჯადომადოები. მე ეხლა ეს უთქვენოთ კიდე უნდა დავამთავრო, გოგოებო. აჰა. ეს უთქვენოდ უნდა დავამთავრო. მოკლედ, ეს არის მარილი არის წმინდა ნიკოლოზის დღეს ეხა რო იყო, დღე რო იყო, დალოცვილი და დათქმული, მოკლედ რა, დალოცვილი და დათქმული. გემშვიდობებით გოგონებო და გისურვებთ ბედნიერებას, წარმატებას და მართლა რომ აი გახარებულები ვიყოთ მეც და თქვენც და ჩემი და თქვენი გულები სულ გახსნილი იყოს აი ამ მაძუნგალა ხალხის ჯინაზე. მიყვარხართ, ნახვამდის.